ნე, ხო იცი დღეს კაფეტერიის გახსნა მაქვს. და ამიტომ უნდა ვიყო ენერგიული, მხნე და ამიტომ ყავა გამიკეთე. კარგი. რა ჭირს ამას? რა ვიცი, დილიდან უცნაურად იქცევა. ნიკა, ზედ დალია. არ დავლევ. ნუ დალევ. მაშინ წიგნი წაიკითხე. არ წავიკითხავ. ნუ წაიკითხავ. ე, ვითამაშე? ითამაშე. მე კარს გავაღებ. არა, შენ არ გააღო, თორე მერიდები. მოგწამდი. არა შენ როგორ გეყარ? არა არა ბატონო, ჩემ შკოლი. არა მიქა შენ ხროვაში ჩემო ნუნუ. არა შენ მოგვივიდი, შენ მერე ორივე რო შედიან და იქ. რა გინდოდა შენ ამ ხანაგობის თავმჯდომარე არტისტი უნდა ყოფილიყო ეს. არა, ერთი არტისტი უკვე ყავს ამ კორპუსს და მეორე უკვე ზედმეტი იქნებოდა იმ პარტისტას აქცემენ სათანადო. მობრძანდი თავი. გამარჯობა. გამარჯობა, გამარჯობა. გამარჯობა. აეროპორტიდან მოვდივართ, გავაცილეთ ბობი და იზირა მთელი გზა მიყვებოდა ისტორიები რო იცის ხო იცი იმდენი ვიცი ვაჟა იმდენი რომ აი გულიწლის რომ ვიბრუნე. აი ელენე, მე მგონი უცხოპლანეტელები შემოგვესინენ. იმ ჩასახლდნენ ეხლა ნუნუში და ფრიდონში და მერე მალე თავზე ტვინებს შეგვიჭამენ. ხო, რა ისტორიებიო, რას ამბობდი? რაც ხო იცი რა ენა აქვს ფრიდონს, რა ენა აქვს. მოკლედ ერთი რამე რა. აეროპორტზე გამახსენდა. ბუნებრივია. შეღემეტიევოდან მოვფრინავ თბილისში. ხო და გამოაცხადეს რეისი გადაიდო და თუ გინდათ ერევნის რეისზე განაჯექითო. ხო და ერთი ბიჭი გვახლდა, გელა ნამჩევაძე, ნიკიაძე ცხოვრობდა. იმე რას ვლაპარაკობ? ქუთაისელი ბიჭი. ბუნებრივია. ქუთაისელი, ქუთაისელი. ხო და ეს გელა ამბობს, ახლაო გაივლის ერევნიდანო თბილისამდე გაივლისო. მე ვუთხარი შენ დასკნარდი გელა. პილოტთან მე შევალ. შევალ და მეტყვი თბილისს რომ გადაუფრენთ, პარაშუტებით ჩამყარვარ ასწაული თუ გინდა აი ეს. კიდე ვიცი აეროპორტზე, კიდე ვიცი. კიდევ მოვყვები აეროპორტზე. აქ აღარ მოყვე. კარგი. ლაშა, აი ესე გავაგზავნეთ ბავშვები და დავრჩით ეხლა ჩვენ მარტო მე რა მიჭირს ემზარი მაინც მყავს და ეს როგორ მარტო იქნება სულ ეს საწყალი არ ვიცი. ემზარი ბიძიაც იყო აეროპორტში. რა არის იცი, წამოვიდა ცალკე და შესახვევი აერი არ იცოდა და გაცდა აეროპორტს და ეხლა თავის მეგობართან სარტიჭალაში ზის და კეიფობს. ლაშა, ისეთი მადლობლები ვართ, ისეთი მადლობლები, რომ ესე დაგვეხმარე ლაშა, ჩემი ინდირას ამბავზე, ძალიან დიდი მადლობა. მე დაურეკავ ინდირას არა და ვეტყვი, რომ კარგი საჩუქარი ჩამოგიტანოს ევროპიდან. არა, არ არის სასაჭირო, ნუ ვიცო რას შეწუხებ. არა, კარგი, არ დაურეკავ თუ. კარგი. აუ კარგი რა თეკლა რა. რა მოგივიდა აი მოდი ამ პერანგს მაინც შევინახავ თეკლა ჰა, იცი რამდენი მოგონება მოაქვს ამ პერანგსთან დაკავშირებით ჰა? არა, აი რა მოგონება გაქვს? ნუ ეხა ესე კონკრეტულად არ მახსენდება, მაგრამ მაგ ხო არ გატყუებ, არა? რა სჭირს მე გავიგე. კარგი, უნდა გადავყარო პატა ყველა პერანგი. დღეიდან ნორმალურად ჩაიცვა. კარგი, თეკლა, მაშინ აი ამ პერანგს მაინც შევინახავ. ეს პერანგი მახსენებს ნორვეგიას სხვათა შორის. არა, მოიცადე, არა, ეს კი არ არის. აი ეს მახსენებს, აი ნორვეგიას და ამ პერანგს შევინახავ, ხო? ხა, ეს ნორვეგიაში იყიდე? არა, თეკლა, ნორვეგიაში კი არ ვიყიდე, ნორვეგიაში რო ვიყავი იქ რაღაცა მომწამლა და აი ესე დამფოთლა ზუსტად აი ეგ ვარ და მახსენები რა. ანუ მაგაზე მახსენდება რა. თორე ისე ეს პერანგი აქ ვიყიდე და კარგი პერანგია ძალიან სხვათა შორის. კარგი, არა, ესეც უნდა გადავაკეთო. აი თეკლა, შენ არ იცი თორე ეს პერანგი ერთ დროს რა მაგარი პერანგი იყო რომ იცოდე შენ. პატა, მოისმინე, ისტორიაში არ არსებობს დრო, როცა ეს პერანგი მაგარი იქნებოდა. კარგი თეკლა, მაშინ ამ პერანგს, აი ამ პერანგს მაინც შევინახავ, ხარაგაულს მახსენებს. თეკლა, ერთხელ ხარაგაულში რო ვიყავი, ლეილა ბებომ თავისი ბაღის ალუჩა გვაჭამა და ეხლა აღარ არის ცოცხალი საწყალი და აა, ოი, კარგი დაიტოვე. შეიძლება ხო რომ დავიტოვო, კარგი, მადლობა. პატა, მე ერთ პერანგზე გითხარი. გასაგებია თეკლა, მაგრამ სამივე მახსენებს და რა ვქნა ეხლა, მე გავიგე. კარგი. თეკლა, რა მოგივიდა? გითხრა ეხლა მაშინ ციოდა ხარაგაულში და სამივე მეცვა და სამივე მახსენებს და არა, სამივე უნდა გადავყარო, მომიცი. კარგი, მაშინ კაფეტერიის გახსნაზე რო წამოვალ, აი ამ პერანგს ჩავიცვავ, აი ამას. ჰა? როგორია? არა, არ ჩაიცვამ. რატო? ჩავიცვავ. არა, ჩავიცვამ. არ ჩაიცვამ. ჩავიცვავ. ჩაიცვამ და კაფეტერიას არ გავხსნით. არ გავხსნით რა, ისეთი პერანგია, ამით რომ მოხვალ, კაფეტერია თავისით არ გაიხსნით. კარგი რა თეკლა რა ეხლა. მოიცა ვიღაცა არის ეს მიდი დაალაგე შენ. სანმშვიდობებლად შემოვედი თურქეთში მებრძოლა. მართლა? და ისა პროფესორო სამუდამოდ მიდიხართ? არა. აბა ამდენი ჩანთარ რად გინდათ? ეს რომ მივდივარ ხოლმე, ხო, სადმე არ მინდა რომ რამე დამავიწყდეს და ყველაფერი მიმაქვს თან. აა, გასაგებია. მაშინ პროფესორო, თურქეთში თუ მიდიხართ, ერთი თხოვნა მაქვს თქვენთან, კარგი? ძალიან ვთხოვთ რა. აი ეს პერანგი წაიყვანეთ და გადაარჩინეთ, ხო? პროფესორო, კარგი? ძალიან ვთხოვთ, ხო? დიდი მადლობა. დიდი მადლობა. პატა. კარგი, თეკლა, რა იყო, რა მოგივიდა? ერთი წუთი, რა წესი? რა გჭირთ, პროფესორო? არაფერი, ეს დიდი ხნით მივდივარ და რო არ დამავიწყდეთ, მინდა რომ დაგიმახსოვროთ რა. აა, კარგი, დაგვიმახსოვროთ. ეს პერანგი წავიღო, ხო? კარგი, წავიღეთ. და ეს თეკლა შენ ეს სურათი გავამართი. ეს რა არის? ეს დიდი ხნით მივდივარ, როგორც გითხარი და რო არ დაგავიწყდეთ, შეხედავთ ხოლმე რა. აა, გასაგებია. აა, და უკეთესი სურათი არ გქონდათ ბატონო პროფესორო. რა ვიცი, ამ სურათში ვარ ყველაზე კარგად გამოვიყურები. ეს სკოლამ გადავწყვიტეთ საერთო სურათის გადაღება, მე-6 რიგში ვარ 22. მოკლედ დღეს მაქვს კაფეტერიის გახსნა და იმედი მაქვს რომ გვეწვევით. ღიმე, აბა რა აუცილებლად. დღეს რაღაც გადაუდებელი საქმეები მაქვს ლაშა. მაპატი და შეიძლება ვერ მოვიდე. წინასწარ გიხდი ბოდიშს. აი მე ფრიდონი თუ არ მოვა, ესე იგი მეც არ მოვალ. მე და ფრიდონი თუ არ მოვა, როგორ გახსნი შენ კაფეტერიას უჩვენოდ? იქნება გადადო ლაშა. ვაიმე ძალიან გთხოვთ ბატონო ფრიდონი, იქნებ მოახერხოთ და საღამოს მოხვიდეთ რა. ვაიმე ფრიდონი იქნებ მოახერხოთ, ხა ბავშვებს ნუ ჩავაშლიანებთ გახსნას, ხო? მოახერხებს, კი, მოახერხებს აუცილებლად, კი. კარგი ხა ჩვენ წავალთ და მაშინ მას ვიზამს რა ქვია, მოვემზადებით, მაგრამ რო არ მოვიდეთ, ხო იცი რო არ შეიძლება თითი ყველა ნაჭერი და მწვანე უნდა ჭამჭამო იმ კაფეტერიის გახსნაზე. არა ხვალ. გაჩერდი. მონდეი და ემზარე ბიძიაც ხომ მოდის? რა არის იცი შვილო, ემზარისთვის ტკბილი არ შეიძლება და ვფიქრობ წამოვიდეს თუ არა, თუ შემატანინებ ლუდს და თესს. გაიხობრებ. არტისტი უნდა გამოსულიყო. ისე დღეს ორი სასწაული ვნახე დღეს, ეგ ისტორია და ეს. ხო, მადლობა. მოვემზადებით. წამოდი ჩემო. მოკლედ, მოვდივარ, გადავდებ ყველა საქმეს, მოვდივარ. ნუ. ხო. სად? აქედან რომ გავალთ, ხო, სტუმრებს შევუაროთ და გავრანცხოთ. აი ეგ სულ დამავიწყო. რა გჭირს ელენე? არაფერი ლაშა. არაფერი ხო გითხარი ყავა გამიკეთე მეთქი. მერე ხო გაგიკეთე. ო გამიკეთე კი, შაქრის და ყავის ჩაყრა დაგავიწყდეთო. კი, მომეცი. იყოს არ გინდა მე სიამოვნა ცხელი წყალი. ელენე, ეხლა გულახდილად მითხარი ყველაფერი და არაფერი დამიმალო. რა გჭირს? არაფერი, ლაშა. ელენე. ლაშა. გადავწყვიტე დიტოს დავშორდე. ნიკას გამო. როგორც ჩანს, ვერაფრით ვერ შეეგუება ამას, ეტყობა მეც არ ვარ მზად. ისევ ისე ჯობია რომ იყოს ყველაფერი. ელენე, გინდა დაველაპარაკები მე ნიკას? არა ლაშა, რამდენჯერ ველაპარაკე, მაგრამ ეტყობა პატარაა ამის გასაგებად ჯერ. მაშინ ელენე, მე შენ ჟოზეს ნამცხრებს გაჭმევ და კარგ ხასიათზე დადგები, ჰა, რა სიტყვი? არ მინდა ლაშა, გავსუქდები. მერე რა, ელენე? მერე რა, ელენე? სხვათა შორის არ დაგავიწყდეს, რომ ჩვენ ოჯახში არიან მსუქანი ადამიანები, რომლებიც თავის სილამაზეს, ეშყს და შეუდარებლობას არ კარგავენ. მიდი ეხლა დაემზადე, წამოდი კაფეტერიაში, მომეხმარები იქ და გადაიტან სხვა რაღაცაზე ყურადღებას. მიდი ეხლა ჩქარა გაიკეცი გოგო. მიდი ჩქარა გაიკეცი. მიდი. აჰა, ესე იგი, დედა ჩემს გამო აქ სულ ხასიათზე. აი დედო, მითხარი რა ვქნა? ვითამაშო? ხო, კაი, ვითამაშებ. ვა. პროფესორ, ესე იგი მიდიხართ, დიდი ხნით მიდიხართ საქართველო მოგენატრებათ არა, ალბათ მაგრამ პრინციპში რას მოგენატრება, ნახევარი საქართველო მიგაგდა, რანაირად მოგენატრება. კარგი, წავედი მე, მოდი დაგემშვიდობო. კარგი. თუ შეიძლება. შეიძლება თეკლასაც ჩავეხუტები. კი, რა თქმა უნდა, კი, რატომაც. ხო, ეს მაინც კითხე, რა ვიცი, მე არ მომეწონებოდა ვინმე დავუკითხავად, რომ ჩემ თათიას რომ კარგი, წავედი. კარგი, ნახვამდის. კარგად იყავ. ნახვამდის. ნახვამდის. თეკლა რა არ იცი, მე მგონი ეს კაცი დაჯექი დაისვენე. ბატონო. ისა შენთან აბაზანაში შამპუნი მაქვს და იმასაც წავიღებ, თუ არ ხმარო. არა, წაიღეთ თან თქვენი შამპუნი თუ არ მით უმეტეს წაიღეთ, როგორ გეკაძრებათ წაიღეთ. პატა, მოდი ეს პირაგები გადაყარე რა. კარგი, მომეცი, გადაყარე, მომეცი. გადაყრი ყველა პერანგს, გადაყრი იმას. აი, რა მოგივიდა, გადაყრი ყველას გადაყრი, გავანადგურებ არც ერთს არ. ნახვამდის. კარგი პაატა, თუ შენთვის ესეთი მნიშვნელოვანია ეს პერანგები, ერთიც არის შეინახე სამახსოვროდ. კარგი, მაშინ ერთად შევინახავ. აი ამას მოდი, აი ამას შევინახავ. იცი რა არის თეკლა, აი ამ პერანგთან დაკავშირებით სიმართლე რო გითხრა, იმდენი ტკბილი მოგონება მაქვს, ეს არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ეს პერანგი თეკლა შენ რო არა, ეს ის პერანგი არ არის. აი ეს პერანგია, რომელთანაც უმნიშვნელოვანესი მოგონებები მაქვს ჩემი ცხოვრების დაკავშირებული. აი ამას შევინახავ. ნუ მაიმუნობ, თორე გადავიფიქრე. კარგი, მაშინ ამას შევინახავ. კარგი. ესე იგი, მოკლედ თქვენ შეგიძლიათ მიირთვათ ჟოზეს ნამსხვრები. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ძლივს დავიზეპირე ეს ტექსტი რა. აი ახლა მესმის ნიკასი. მაგრამ რაღაც აი ეს არადამაჯერებელი ვარ, არადამაჯერებელი, ეს ხმაც მიკანკალებს და რა ვქნა? არა, რაღაცა უნდა. არაფერს გამოვლის. გახსნაზე ყველაფერი კარგად იქნება. ქალბატონებო, აიმე რა ჭირს? არა, აიმე ესე როგორ გავხსნა ეხლა ეს? როგორ გავხსნა ეხლა კაფეტერიაზე მივმართო ხალხს? ქალბატონ მაშა მოიკრიბა ყურადღება. ვაჟკაცურად თქვი. ქალბატონო! რა უნდა ვხსნა ეხლა? ესე როგორ გავხსნა გამაგებინეთ ეხლა ჯანდაბა რა, ვინ არის? ვინ არის? აიმე კატო. როგორ უთხრა ეხლა ვა კატო? მარტო ხარ? შეიძლება? მადლობთ. კატო. რა გჭირს? არაფერი. კაფეტერიასთან გახსნას, კაფეტერიის გახსნასთან დაკავშირებით ნერვიულობდი და ხმა ჩამივა. კარგი, გაჩემდი. ლაშა, მომისმინე. რაღაც უნდა გითხრა, ძალიან სერიოზულად უნდა დაგელაპარაკო, იცი? გისმენ. კარგი, გაჩემდი. ძალიან ბევრი ვიფიქრე და მივხვდი, რომ ყველაფერი ისე არ არის, როგორც მეგონა. იცი? ლაშა, გეხვეწები მაპატიე რაღაცებს რომ გემაიმუნებოდი და დაგცინოდი რა. გეხვეწები მაპატიე რომ მე და სოფიმ ის რაღაც სისულელე გაგიკეთეთ რესტორანში. მაპატიე რომ ჩემ მეგობრებთან ვამბობდი რომ 120 კილოიან ბიჭს მომწონვარ თქო. მაპატიე რომ აი ბოთე საწალი საცელტალი და რაღაც უბრალოდ სასაცილო ბიჭი მეგონა. ლაშა მაპატიე. 120 არა 112. გაჩემდი. მაგას უკვე ჩემთვის დიდი მნიშვნელობა არ აქვს. მაპატიე. კარგი, მაშინ რაღაც უნდა გითხრა. მე რაც არ უნდა გასაკვირი იყოს შენთვის და ჩემთვისაც, იცი, მე შენ მომწონხარ. არა, ოღონდ მართლა. რა თქვი? რა? ვერ გავიგე. რა დაჯღაბნე ვერ ხედავ. რა თქვი კატო? ვა, ხმა მომივიდა! რა თქვი კატო? ვიცი რომ ცოტა დაუჯერებლად ჟღერს ლაშა, ვიცი, იმიტომ რომ რაღაც ცუდად გექცეოდი, მაგრამ მართლა მართალს გეუბნები. აა მოიცა, მეხუმრებით ხო? ნიკა, ნუ მიღებ აიპადი! ნიკა! ელენე. ჩამოდი ელენე, ჩამოდი მადე და ელენე. ელენე. თეკლა. გამოდი თეკლა, გამოდი ეხლა აი იქიდან, გამოდი თეკლა, თეკლა. არა. კატო, მე ლაშა ვარ, აი, ჭარბწონიანი ლაშა. ვიცი ლაშა, ვინც ხარ და არ გაგიგია რომ ჭარბწონიან სხეულში ჭარბწონიანი სულიაო. აი არ ვიცი, მაგრამ მე მგონი აი ამან მომაჯადოა შენ. თან ვიცი რომ სოფიც მოგწონს. აუ, სოფი! ლაშა! აუ, შენ! რადგან ორივე მოგწონვართ, რა ვიცი, იფიქრე და დღეს საღამოს მითხარი. გადაწყვიტე მოკლედ. ხო, მგონი ვთხოვდები. მე წავალ კაფეტერიაში დაგელოდები, კარგი? ხო, დიდი მადლობა რომ მომეცი საღამომდე დრო. მადლობა რომ საღამომდე მომეცი დრო. რა გუგუსავით გელაპარაკებ? ხო, კარგი, ესე ხო. დიდი მადლობა მობრძანებისთვის ქალბატონებო და ბატონებო, მე შეგიძლიათ მიირთვათ ნამცხვრი, რაც აი რა მიქენი ძლივს დავიზეპირე ეს ეხლა აღარ აღარ. რა არის თეკლა ეს? აი რა კარგი რა თეკლა, აი რა მაცვია ეს, რა ჩამაცვია ხო? კიდე კარგი რომ ბაბუა ჩემი ვერ ხედავს ეხლა, თორე გაგიჟდებოდა ალბათ რა. ვაიმე ნეტა მარტო ბაბუა ჩემი მხედავდეს და ესენი არ მხედავდნენ ეხლა. კატა, ნუ ნერვიულობ, ძალიან გიხდება ენდე ჩემს გემოვნებას. კარგი რა თეკლა. ძირითადად შენს გემოვნებას როგორ ვენდო არ გახსოვს როგორი ჩანს შენ გიყვარდი ჰა? ხო, ეგეც კი არა, ეგ არის. გამარჯობა თეკლა. გამარჯობა. ვა, პატა, შენ ხარ მენაყინე მეგონი. რა არის ეს? აი, თათიასაც მოეწონე. ხო, ეტყობა ხო. რა შევკვეთავთ? რა შევუკეთებ და პიცა მოგვიტანე. ბევრი მაიონეზით. ბევრი პომიდორით. შავი, წითელი და მწვანე ხიზილალით. და მოიტანე აქ დადრეზდე და გავყრე ესე, გავყრე ესე, ხო, ესე, გავერცხავ, იქნება რაღაცას დაემსგავსოს ეს ტანსაცმელი რო აირევა ერთმანეთში, აბა რა ვიცი ეს რა მაცვია ეს. აი, თათი, ერთი პიცა და ორი ლუდი მოგვიტანე. რა ლუდი, ერთი წუთი, თათია, რა ლუდი შემომხედა ეხლა მე ლუდი მინდა ეხლა შენ ნახე როგორ მაცვია, მე მომიტანე ეხლა ბლომანჟე და ყოვზი, წადი. ლუდი მინდა ეხლა მე. აი, ეხლა მინდა თათია, პროფესორი არ დაგემშვიდობა. არა, სადმე მიდის? ხო, ჩვენთან იყო დაგვემშვიდობა, თურქეთში მიდის. მართლა? და რამდენი ხნით? ნუ, თათია, რა არის ეხლა ჩანთების რაოდენობით თუ ვიმსჯელებთ, ერთი 200-300 წელით ალბათ, ხო? ხო, რა ვიცი. მართლა? კი. ჩემი ბრალია. არა და რა კარგი იყო შემოვიდოდა, იქ დაჯდებოდა, ხმას არ იღებდა, საერთოდ ვერ ვამჩნევდი, ეხლა როგორ დამაკლდება. კარგი, თათია, ნუ ნერვიულობ. როგორ არ ვინერვიულობ, ჩემი პროფესორი მიფრინავს. ხო და წადი თათია, შენც გაფრინდე ეხლა და ჩვენი შეგება მოაფრინე, აბა მიდი ერთი, მიდი. კარგი, პატა, რა დრო შეკვეთა, ვერ ხედავ, განვიცდი. და საერთოდ ვიხურებით ნახვამდის. კარგი, პატა, წავიდეთ, წავიდეთ. წავიდეთ, ხო, წავიდეთ. მოდი ამ ხელსახოსებს მაინც ავიღეთ, ხო, რა ვიცი, თუ მივიფარო იქნება რაღაცას დაემსგავსეს ტანსაცმელი ეს რა ვიცი, აბა, ესე როგორ ვიარო, თეკლა, ნუ გამაგიჟე ეხლა რა არის, ესე როგორ ვიარო, აბა, ჰა? ნუ, ესე კარგია, წამოდი. წავად, მოდი ის გიხდით. დე, კიდე ცუდ ხასიათზე ხარ, არა? მოწყენილი. არა, ნიკა, რა მოწყენილი. რა ვიცი, დილიდან უცნაურად იქცე. არა, ნიკა, არ ვარ მოწყენილი და არც ცუდ ხასიათზე არ ვარ. აი ნიკა, მაღაზიაში ვიყავი და პური წამოვიღე. კიდევ რძე და კარაქი. რძე და კარაქი დამავიწყდა. აი დე, შენ მე ვერაფერს ვერ გამომაპარებ. დე, მე შენთვის საჩუქარი მაქვს. ნიკა, რა საყვარელი ხარ. ბაძა, კიდე მაქვს საჩუქარი. და კიდე. ნიკა, ვის ელოდები? დამრჩა მთავარი. 1, 2 და 3. დამ და დამ! დამ და დამ! და რა გაიყიდი და გამოდი დროზე. ათასით ჩერჩეტი გოგოა, რაღა მე შევუყვარდი პროფესორს რა. თათია, ნახე ვიღაც უცხო ბიჭი როგორი ჩაცმული მიდიოდა. თათია. თათია. გისმენ. რა, ლუდი მომიტანე რა. თათია. ლუდი მინდა მეთქი და ეს რა? რა ლუდი? ეს ბლომანჟია. რა მოხდა? ბარემ მოვიტანე ჭამე რა, პირი არავის არ დაუკარებია. რაც მინდა ბლომანჟე ეხლა ვინმე არ დამინახოს, კაცო, ბლომანჟე მინდა ეხლა მე, ა? ვინმე რო კი ბლომანჟე. ლაშა. რა კარგია აქ რომ ხარ? სო ფი. რაღაცის თქმა მინდა. კი, გისმენ. დიდი ხანია გიცნობ. ყველა შენი ნაკლი ვიცი. იცი რა, არ ვიცი რა დამემართა. აი, არ ვიცი რა დამემართა. უბრალოდ მომწონხარ. რა თქვი? მომწონხარ. მეხუმრები ხო? მეხუმრები ხო? აა ხო მეხუმრები? აა მე მეხუმრები სოფი ლაშა, ვიცი რომ შენ კატოც მოგწონს და არ მინდა რომ დაგაჩქარო და იქნებ დღეს საღამოს კაფეტერიის გახსნაზე რამის თქმა მოგინდეს და გელოდები, კაი? კი, კარგი, ხო. სულ ეს ხო აი ხო, მაგრამ ესეთი რომ არ ვიცი, მაგრამ ახლა ესეთიც თუ არ ვიცი, ახლა ჯერ კატომ ამიხსნა სიყვარული ეხლა სოფიმ. მალე თავში ამივარდება, ხო იცი? თათია, თუ რამე მჭირს მითხარი. რამე მჭირს? დიტო, ეს ყველაფერი შენ მოიფიქრე? არა, ეხა დიტო ბიძი ამას როგორ მოიფიქრებდა? ყულტიანი გემი რომ მაჩუქა, ის ვერ მოიფიქრა, რომ ელემენტების წამოეღო. ნიკა მოიფიქრა ყველაფერი. დამირეკა და. დაგირეკა? ნიკა, ნომერი საიდან გაიგე? აი, ხო გახსოვს ადრე რომ შენი ტელეფონით SMS-ი გაუგზავნე, გავთხოვდი და აღარასდროს დამირეკაო. აი, მაშინ დავიმახსოვრე ნომერი. დე, შენი და ლაშა ბიძიას ლაპარაკი მომესმენინა და ხო იცი რა ნიჭიერი ვარ. ნიკა, შენ ჩემთვის მთავარი ხარ, გაიგე? და ნუ რასოდეს გააკეთებ იმას, რისი გაკეთებაც არ გინდა. დედა, შენ ხარ ჩემთვის მთავარი და შენ თუ ბედნიერი იქნები, მე უფრო ბედნიერი ვიქნები. ნიკა, ვერც კი წარმოიდგენ როგორი ბედნიერი ვარ. როგორ არ წარმოიდგენ? აი შენ რო iPhone-ს მიყიდი, ზუსტად ესეთი ბედნიერი ვიქნები მეც. წავედი მე ეზოში. კარგი. ნიკა, ჭკვიანად მოიქეცი. კარგი. არ გიყურებთ? iPad-ი დამრჩა. iPad-ი დამრჩა. რა გნებავთ? გამარჯობა, ნუში გაქვთ? არა, სამწუხაროდ არა. ცუდია. კარგი. რა გნებავთ? უბრალოდ ჩირი გაქვთ? არც ჩირი. ესეც ცუდია. რა გნებავთ? გლიასი ხომ არ გაქვთ? არა, გვაქვს მარტო ცივი მაკარონი, თბილი წყალი და ისიც რომ ავფრინდებით მერე. გასაგებია, მადლობა. კარგი. მოდიში. რა? ესე რომ თბილი წყალი მომიტანეთ თუ შეიძლება რო ავფრინდებით მერე. კარგი. მადლობა. გაგიმარჯოს. მოვედი. მიხარ ზმანება? აბა მოჩვენება? არა. მირაჟი? თათია? კი. ჰე. ახლა რა გინდა? როცა ჩვენ უკვე ჩამოვარდით და მოკვდით? არა, არც ჩამოვარდით და არც მოვკვდით ჯერ არც ავფრინე ვართ. მადლობა. ბედნიერ ფრენას გისურვებთ. დიდი მადლობა. რამ შეგაწუხა? ეხლავე აგიხსნი ზაალ ყველაფერს. ვიცი რომ ჩემზე გაბრაზებული ხარ, იმიტომ რომ მგონია რომ მოგატყუე. არა, თავიდან მართლა მოგატყუე, არ მინდოდა რომ გულნატკინი წასულიყავი იაპონიაში. მაგრამ მერე თან ბევრჯერ ვცადე რომ ამეხსნა შენთვის ყველაფერი და ვერ გავბედე. რა? რომ მეთქვა შენთვის სიმართლე. და მერე კიდე შენ რომ მიხვდი ყველაფერს, ისე გადაწყვიტე წასვლა, რომ მე არაფერი არ მithარი, არა და მე რაღაცის თქმა მინდოდა. რისი? იმის მერე, რაც გავიგე, რომ წახვედი. ძალიან დამაკლდი, თავიდან ძალიან გამიჭირდა, ანუ ჩემ თავთან გამოტყდომა, მაგრამ მერე ყველაფერს მივხვდი და გადავწყვიტე, რომ მე შენ მიყვარს. ეხლაც მატყუებ რომ არ წავიდე, ხო? არა, არა, არა. არ გატყუებ და თან შენთან ერთად მოვდივარ გასასვენებლად. აი. რა მაგარია. ისე გამიხარდა არც კი ვიცი რა ვხდი. გინდა ფანჯარას მართო. არა, არა, მე ისე მიხარია რომ დავფრინავ სიხარულისაგან. გინდა თვითმფრინავის გარეშე გავფრინდე. აი, შენ ბარი დატოვე ჩემს გამო? კი, არა უშავს, მაინც ეხლა სექტემბრამდე კარგი მუშაობა არ არის და. მიყვარხარ თათი. მე. თათიას მეძახიან მეგობრები. თორე ისე სინამდვილეში მე მქვია ნათელა. ნათელა და ზაალი. რა ლამაზია რა. რა ლამაზია ზაალი. ისა თათია, მე ფრენის მეშინია და ამიტომ ფრენის წინ ძილის წამალი დავლიე. და ეხლა ძალიან მეძინებდა და მოდი რო ჩავფრინდებით, მერე გაკვეცებ, ჰა? აი. თეკლა მალე წავალთ. მოგბეზრდა პულ. არა, თე კი არ მომბეზრდა, უბრალოდ ზურგზე ოთხკუთხედა და ყელზე ზოლა დამსხა ხო ხვდები და აი რა ვიცი ახლა. პატა ძალიან გიხდება. მონერვიულობ გიხდება. ხო, ვიცი, ხო ტორს გავალ, ხო. ვაიმე თეკლა, ძალიან მომეწონა კაფეტერია, რა კარგია. პატა, რა კარგად გამოიყურები. ხო, მადლობა, აი ხა თეკლას ვეუბნებოდი. ძალიან უხდები აქაურობას. მართლა, ხო, აი თეკლას ვეუბნებ ტორს გავალ მეთქი და რა ვიცი, აი ხო ხვდები. უი, გაიცანით დიტო. აა, სასიამოვნოა ძალიან. უი, დიტო, გამარჯობა, სასიამოვნოა, ძალიან სასიამოვნოა. სხვათა შორის შორიდან ძალიან ბევრი რამ სმენია თქვენზე რო იცო. მართლა? კი, ნიკა მეუბნებოდა ბავშვი, რომ ერთი უთავბოლო და ბოთე ტიპიაო და ხო. არა, ელენე, მე ეგრე მითხრა ბავშვმა. ნიკა, ერთი წუთი მოდი, ეგრე მითხრა. აი, თეკლა. რა ლამაზი ფეხსაცმელი გაცვია. საოცარ, ალბათ ძალიან იაფი ღირდა, ხო? ხო, სოფიკო, კი, მაგრამ შენ იცი მართლა ძალიან კარგად გამოიყურები. ფეხსაცმელიც ლამაზი გაცვია, კაბაც ლამაზი გაცვია, მაკიაჟიც კარგია, ვარცხნილობაც, მაგრამ მე გვერდით პაატა მყავს, შენ კიდე ჩანთა. თეკლა რა ქენი, ყველაფერი გამოატანე მე? კი. ყველაფერი, ხო? ესა შოკოლადის სამსხვრელიც, ხო? შოკოლადი. კი, შოკოლადის აი თუ არ გჯერა, აი ნახე, აი ჰა. აი. აი მე ლაშა რა გემრიელია, ყველა ნამსხვრევი შევჭამე თითო ნაჭერი უგემრიელესია. ცოტა აი აღფრთოვანებული ვარ. ხო, აღფრთოვანებულია, გამძღარია ეხლა ეს. ხო, აბა აღფრთოვანებული. რა გინდა თეკლა ვერ გავიგე. დღეს ვლაპარაკო მე სიმართლეებს და ეხლა ვისაც როგორ უნდა ისე გაიგოს. დღეს ვლაპარაკო სიმართლეებს. ნუ ვიცნობ. თქვენ ჩვენი საფირმულო ნამცხვარი არ გაგისინჯავთ, ეს შოკოლადის ჟოზე, ასე ვთქვათ, კექსია ეს, შოკოლადით და ბანანის კრემით არის. მიდი თეკლა გამოიტანე. კი, კარგი ნანა თეკლა უკვე ვიყავი და ნახე, ვიფიქრე სამზარეულოში შევივლი, როგორ მოეწყე ბავშვები რას აკეთებენ თქო და დავინახე იქ კექსი დავტექი და წამოვიღე ჩემი აზრს წაუღებ ჩაისთან, მითხრა რამე წამომიღეო და. სულ წაიღე? და რა იყო, რა პატარა, ჩემი აზრს ეგამდე არც ეყოფა. ლაშა გალევის ვარიანტი არ იქნება. ხო გიჭირავთ აგერ ფუჯერი, შამპანიურიც გისხიათ და დალიეთ ბატონო თვითონ. ასე ფეხზე დამდგარი, სავერდელოს გარეშე. გადამთიელები ვართ. ფრიდონ, ხო რა ქაუპატა, შენ თქვი და მე გისმენ, მიდი. ხო. დაიწყე, კი. ჩემო თეკლა, ჩემო ლაშა, ჩემო ძვირფასო ძახალო ნუ. მე ბატონო ფრიდონ მე. შენ. რა გინდა თეკლა რამეს ვიტყვი და მერე პაატა ვერ გავიგე ეხლა, რო წავიდე? აი ამ ლამაზი სასმისით მე მინდა ჩვენს წინაპრებს გავუმარჯოს. ბარა. წინაპრები რომ არა. კი. ჩვენ აქამდე ვერ მოვიდ. ნამდვილად. უკაცრავად მე უნდა დაგტოვოთ. ხო და ბატონო, მე უნდა დაგტოვოთ, იცით, სიტყვა მაქვს სათქმელი და უნდა მივმართო. ვაიმე ლაშა, ამაზე კარგ სიტყვას იტყვი ეხლა შენ, რაც ჩემმა ფრიდონმა თქვა, და ახალგაზრდობა. ჩემი შენ. ქალბატონებო და ბატონებო, მეგობრებო, სტუმრებო, მე მინდა ერთი წუთით მოვითხოვო თქვენი, მივიპყრო თქვენი ყურადღება. დიდი მადლობა მინდა გითხრათ აქ მობრძანებისთვის. აი ყველაფერი კარგი ცხოვრებაში, საერთოდ გეტყი ყველაფერი, ხო. სიცოცხლე და სიხარული, ეხლა რო გეუბნებოდი ნიკა. მოიგე რა, მიხედე პაატას. აი ბავშვი აქ არის. უკაცრავად მეგობრებო, რაც მინებაზე გამახსენდა. მაგარი ამბავი. ერთი წუთით გენაცვალე, ერთი წუთით. ტუაფსეში მივდივართ გასტროლებზე. ფოთიდან გავედით გემით და აღმოვაჩინეთ, რომ რეჟისორი დაგვრჩა მალტაყვაში. ბატონო ბატონო ერთი წუთით ჯერ ლაშამ დაამთავროს და მერე თქვით. ხო. ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ მობრძანებისათვის. მაგარი ტიპია, რა რა დროს ეგ ისტორია იყო ეხლა ბატონო რა მოყვა ეხლა? მოდი ბატონო რო გამოდი. გაგრძელო? გაგრძელე, მე გისმენ, გაგრძელე. ანუ ხალხი მოსმენა არ უნდათ, გაგიჟდენ, მოსულები არიან მარტო რომ ჩამონ რაღაც. ხო. ხო. მოკლედ ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ მობრძანებისთვის. ვაიმე რისი მადლობა, ლაშა, რისი მადლობა? თავიდან დავიწყებ რა. ყურადღებით! ლაშა ლაპარაკობს და ამბობს, უნდა თქვა სიტყვა, ყველა მოусმინეთ. ლაშა, მიდი. თავიდან დავიწყებ. მეგობრებო, ვაიმე, ჩემი ტელეფონია. ვაიმე, დიდი ბოლოში. ხო ემზარ? ემზარი ბიძია. ხო? კი, მომაქვს. კი. გეყოფა ჩაის და. მომიკითხეო ლაშაო. დიდი მადლობა. მადლობაო, მადლობა. ნუ ხაი ხაჭები სხვა ტელეფონი დაგირეკა, ვინმეს გამოვართმევ. კაი. ჩემი მეუღლე იყო, უნდა და წამოსვლა ვერ წამოვიდა და უკაცრავ. ხო, შეიძლება ხო გავაგრძელო რო კი, გისმენ ლაშა. ყურადღებით. მოკლედ დიდი მადლობა რომ მობრძანდით კაფეტერიის გახსნაზე. მე მგონი მოგეწონათ კაფეტერია. ვაიმე კი, როგორ გიწვალიათ, მოგვეწონებოდა აბა რა, რამდენი შრომა. მე და თეკლა ძალიან ნერვიულობდით. რა ქონება ინერვიულებდით, აბა რა ასეთი საქმე გააკეთეთ. დიდი არაფრითო? კი. შეიძლება გავაგრძელო? კი, გააგრძელე, კი. ანცადე. კი ბატონო. ხო და რა იმას ვამბობდი, რომ მე და თეკლა ძალიან ნერვიულობდით და შეგახსენე რა მოხდა რა არა მე და ხო და მე და თეკლა ვნერვიულობდით ძალიან. და სად არის თეკლა? აქ არის? აქ ვარ, აქ. მაპატიე ვერ გაგინახე თეკლა ხო? გაგრძელე, აქ გისმენ, მიდი აქ ვარ. მოკლედ ნამსხვრები აქ არ და შეგიძლიათ ჭამოთ. აბა, გამიმარჯვე. გამიმარჯვე. ძალიან მომეწონა შენი კაფეტერია, ძალიან ლამაზია აქაურობა და ნამსხვრები ძალიან გემრიელია. და დღეს რაც გითხარი, იმაზე რა ვიცი, გელოდები. კი, ტატო. ხო. ლაშა. ჯერ კარგი გამოვიდა რა კაფეტერია. კი, ძალიან კარგი გამოვიდა კაფეტერია, ეს ყველაფერი შენი დამსახურებაა, სოფი. ლაშა, რაც დღეს გითხარი, ხო იცი? კი. გელოდები? ხო, კი. რატო ორი არა ვარ? რატო არა ვარ ორი? ესე არ შეიძლება ლაშა ეხლა რაღაცა გადაწყვეტილება უნდა მიიღო, არჩევანი უნდა გააკეთო არჩევანი. არჩევანი უნდა გააკეთო. გავაკეთე. ჩემო მეგობრებო. მე მინდა კიდევ ერთი წამით მივიპოვო თქვენი ყურადღება. გისმენ ლაშა, მიაქალავ, გისმენ. ნუ ბიცოლა, შეიძლება ვთქვა? კი. მე მინდა კიდევ ერთი უფრო მნიშვნელოვანი განცხადება გავაკეთო. ჩემ ცხოვრებაში გამოჩნდა ერთი ულამაზესი გოგონა. და ეს გოგონა არის თქვენი სახელი თუ შეიძლება? მარი. როგორა ხარ, მარი? მე მინდა დალევა. მე მოგიტან, მიდი. რა გემრიელი ნამსხვრები არა? კი და ლამაზი. შენ კიდე სოფი მოგწონს? ხო. ვერ გაიგე რომ არაა სოფი შენი შესაფერისი. აბა ვინაა ჩემი ეს ბიჭებია, სულელები ხართ. თეკლა. თეკლა. ბატონო. რა ხდება, რა ხმაური იყო გარეთ? ხო მშვიდობა. კი, ნუ უწყევდი და ემზარს შენ დალიე ცეცხლიო. ემზარი გუტყუტე და ოღონდ დამალევინე და რაც გინდა ის იყოს. მე დაალევინა? რა ვიცი. მერე ცალ ხელში ემზარი აიყვანა ნუნუ, მეორე ხელით ჟოზეს ნამცხვარი მოქონდა. რა არის ეს? ო, ეს რა არის თეკლა და ეხლა მოემზადე თეკლა. ოპა! ა, როგორია? ეს არ იცი რა გაფოცვო რა ეს ის პერანგია ბოლოს რო გადავწყვეტ რო შევინახეთ, ხო იცი? ამას ხალხი ეს ხალხმა უნდა იცოდეს თეკლა რა გვჭირს, რატო გაგიკვირდა? ამას რო ხალხი შეხედავს თეკლა ხალხი წინ წარმოგიდგენია აღფრთოვანდება თუ რომელია სწორი ერთი მაქედან მითხარი შენ? მოეწონება. მოეწონება, ხო, ხალხს მოეწონება, მოკლედ, აი ესე, რა ვიცი, მე მგონი. დიახ, კონიაკი? რაც გინდათ? ნამცხვარს დანამ ვააკლია? არა, არ მაქვს. კარგით, კარგი. ბატა, რა არის ეს? ეს? ხო. ეხლა უყურე, აი ეს რა არის და შეხედე, აბა როგორია, ჰა? ჰოპ, ჰა როგორია? აი ხო გითხარი, თუ რაც არის სწორი, მოეწონება მეთქი, ხო გითხარი? მობისმენე, ეხლა ეს რატო გავაკეთე, იცი? ეს ჩარჩოში, იმიტომ ჩავცი რომ შვილიშვილებმა უნდა ნახონ ეს ისტორიული განძია, ხვდები? უნდა იცოდნენ ჩემმა შვილიშვილმა რეთი დადიოდა ბაბუამისი. აბა, როგორია? ეხლა ამას წავალ სადმე დავკიდებ და რა ვიცი, მე დავისვენებ ალბათ, რა ვიცი, თორე აღარ შემიძლია ამდენი სადმე, რა ვიცი, სად დავკიდო? რა ვიცი, რა დავკიდებ სადმე, რა ვიცი, სად აქ დავკიდებ, აი აქ. არ დავდებ, არ დავკიდებ, აი ეს დროები და მერე დავკიდებ. აი რა ვიცი, მე უკვე რა. რა როგორია? ცოტა მომეშვა რა ეხა ცოტა რა. თეკლა მე წავალ დავწვევი. კარგი. რა საყვარელია პატა, ხო? კი, ძალიან, ძალიან. დავიღალე დღეს ძალიან, თან რაღაც ვერ ვარ დღეს, მთელი დღე რაღაც ცუდად ვარ. თეკლა სიცხე ხო არ გაქვს? არა ელენე, მთელი დღე თავბრუ მეხოვა და ნუ თითქოს აი გულისრევის შეგრძნებაც მაქვს. მოიცადე მოვალ ეხლავე. რაო? გული მერევაო? არა.